ხვიჩა კვარაცხელია კვლავ გამოარჩიეს. საფეხბურთო გამოცემა მან მსოფლიოს საუკეთესო დრიბლიორების ტოპ-15 გამოაქვეყნა, რომლის შედგენაც მოტყუებული მეტოქეების სტატისტიკურ მაჩვენებლებს დაეფუძნა. სასიხარულოა, რომ რეიტინგს ხვიჩა კვარაცხელია ლიდერობს, ფეხბურთელი, რომელსაც ხშირად ძველი ყაიდის ვინგერად მოიხსენიებენ, რადგან ტრადიციული სტილის თამაშით გამოირჩევა თანამედროვე სისტემაში ჩასმულ გარემარბებთან შედარებით. 1. ხვიჩა კვარაცხელია, ფსიშ 2. რაიან შერკი, ლიონი 3. ჯამალ მუსიალა, ბაიერნი 4. ვინისიუსი, რეალი 5. უსმან დემბელე, ფსი 6. ლეო მესი, ინტერ მაიამი 7. ლამინ იამალი, ბარსელონა 8. დეზირე დუე, ფსი 9. ნიკო უილიამსი, ბილბაო 10. კილიან მბაპე, რეალი 11. როდრიგო, რეალი 12. ფლორიან ვირტცი, ბაიერი 13. ჟერემი დოკუ, მანჩესტერ სიტი 14. სავინიო, მანჩესტერ სიტი 15. ჯეიმი გიტენსი, დორტმუნდი